ეს თხოვნა შევასრულე, ვისი ამოვნე და დავლიე კოკა-კოლა. ახლა ალბათ შეიძლება ფეხბურთის მატჩის გაგრძელება. მოგეხსენებათ, რომ 0-0 სამწუხაროდ ასე დამთავრდა შეხვედრის პირველი ნახევარი. სამწუხაროდ იმის გამო, რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ გავიმეორეთ ევროპის ჩემპიონატის წარმატება და მესამე ადგილი დავიკავოთ საჭირო მხოლოდ 4 ბურთის სხვაობით მოუგოთ პოლონეთს ნაკრებს. ეს პრაქტიკულად შეუძლებელია, სწორედ თქვა გუშინ აჩიკოტუშორთა არველაზე, რომ ამას მსოფლიოს ნაკრები ვერ გააკეთებს ასე დაკვეთით. მართლაც ალბათ ეს შეუძლებელია, ორფაში 0-0 ალბათ ცოტა მეტი ბრძოლა მართებს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებს თავის შემადგენლობით. ბოლოს ყველა ყავთ ახლა ძირითადი შემადგენლობიდან. გამონაკლისს წარმოადგენს ხინკლაძე, რომელიც მოგეხსენებათ, ყვითელი ბარათი მიიღო და მოედნინაც მოსთხოვეს და გასვლა და ცხადია ვეღარ მიიღებს მონაწილეობას. ჯერ ვერ გეტყვით რა სანქცია გამოიტანა უეფამ, მაგალითად ფოცხვერიას გამოუტანა 4 მატჩი დისკვალიფიკაცია. ხინკლაძის ჯერ არ ვიცი და მითუმეტეს ეს ფინალური აკორდია. ამით თავდება საქართველოს ნაკრების მონაწილეობა მსოფლიო ჩემპიონატში. ეს მისი პირველი მონაწილეობა, თუმცა ქართველი ფეხბურთელები მრავლად მონაწილეობდნენ მსოფლიო ჩემპიონატებში, ევროპის ჩემპიონატებში, იყვნენ კაპიტნები საბჭოთა კავშირის ნაკრების ახურცილავა და ჩილაძემ ყავცხედველობაში მშვენივრად თამაშობდნენ საკლუბო გუნდის დონეზე, მოიპოვეს ევროპის თასი და ასე შემდეგ. ახლა დროს აღარ დავკარგავ, როგორც ბატონმა თემურმა მოგახსენათ პირველ ნახევარში არ თამაშობდნენ იმავე შემადგენლობით, აგრძელებენ შეხვედრას როგორც პოლონეთის, ისე საქართველოს ნაკრები გუნდები. ვერ ვიტყვი, რომ მანამაინც ჰქონდა, კი შეიძლება საგოლე მომენტები ჩვენ მეტი ჰქონდა, ყოველთვის ერთი მაინც, რომელიც აქედან მარჯვენა ფრთიდან გაითამაშეს, ძალიან კარგი კომბინაცია კუთხურის მოწოდებით, ბურთის გატარებით, გახოკიძე არველაძე დიდებულად გათამაშებული, მე მგონი ვარჯიშზე დამუშავებული სტანდარტული კომბინაცია იყო, მით უმეტეს სასიამოვნოა თუ ეს ასე მოხდა. ეხლა დაჯარიმ და მე მგონი შელია იყო ეს დიახ, შელია კვლავ გამოჩნდა მეტოქის საჯარიმო მოედანზე და იქ თავი ცდილობდა დაერტყა, მხრებზე დაერტყა, დაეხმდა მეტოქეს და ცხადია საჯმა ის გააჩერა და ნიშნა თავისუფლად დარტყმა საჯარიმო მოედანზე, რაც სწრაფად გააკეთა მეკარე კლაკმა და თამაში გრძელდება. სამწუხაროდ ცუდი მისია დამაკისრა ბატონმა თემურ ჯაფარიძემ, კოტემო ნახაო მატჩში პოლონეთში და ის კი ამბობთ ამის შესახებ, ნეტა არ მელახა. ასეთი ცუდი თამაში საქართველოს ნაკრებისა კი არა, ნებისმიერი საქართველოს გუნდისა. ანგარიშს არ აქვს მნიშვნელობა, 9-2 წაგვიგია მოსკოვის ლოკომოტივთან და ამ მატჩსაც დავსწრებიო და რეპორტაჟი მიმყავდა, მაგრამ იქ რაღაც ბრძოლა იყო და აქ 1-0 წავიყვანეთ, ბურთი ჩვენ ჰქონდა, ვიფიქრეთ ამდენს შეძლებენ კიდე შეაგდონ და ამ დროს მე მხოლოდ ვბედავ ამ სიტყვის ხმარებას, იმიტომ რომ ჟურნალისტები ძალიან შეუთამონდნენ სპორტს და ისე წერენ და ისე აკრიტიკებენ, უწმატურ სიტყვებსაც ამის მალე იხმარენ ფეხბურთელების მიმართ. მხოლოდ იმიტომ ვამბობ, რომ პოლონურმა გაზეთმა დაწერა და მე ვთხოვე მერე თარგმანი, უწმატურ ნაკრებთან წააგეს პოლონეთის საქართველოს ფეხბურთელებმა. გახსოვთ ალბათ, მაშინ წვრთნელმა დასტოვა გუნდის უდიდესი უმრავლესი ლეგიონერი, არც ერთი არ ჩამოვიდა და რაღაცა სახელდახელოდ შეთითქმული, როგორც თვითონ დაწერეს, უწმატური ნაკრებით დაგვამარცხეს. მაგრამ ფაქტი რჩება ფაქტად და ეს მატჩი, ნუ რას, ყველა საუბია დიდი ანგარიში, ყველა საუბია, ჰქონია სამარცხვინო მატჩი, ჰქონია მასთან ბრწყინვალე გამარჯვებები და თბილისის დინამოს ადრე და ახლა საქართველოს ნაკრებს არ დაუკლია თქვენთვის ეს სიამოვნება. თუნდაც ფრედ დამთავრებული შეხვედრა იტალიელებთან აქ, თუნდაც აგებული იტალიაში პერუჯაში 0-1, ინგლისელებთან მატჩი უელსთან აღარ ვამბობ 5-0 შესანიშნავი გამარჯვება და ასე შემდეგ. წინ დიდი გამარჯვებები ელის ამ გუნდს, ჩვენ ბევრჯერ ვიქნებით ამის მოწმე, მაგრამ საწყენია, რომ დღეს მართალია მესამე ადგილის არაფერს არ იძლევა, ჩვენივრად ვიცით, მაგრამ ეს თუ მოვიგებთ კარგი ანგარიშით, ეს ნაკრების რეიტინგისთვისაა საჭირო და რეიტინგი მხოლოდ პრესტიჟის საქმე კი არ არის. შემდეგ კენჭის ხრის დროს შენ იმ ჯგუფში ხვდები, რომელიც აუტსაიდერებს ხვდება და თუ მეოთხე ადგილზე დარჩი, შენ შემდეგ კენჭის ხრაში უდიდეს ლიდერებს მოხვდები, ჩემპიონებს, მსოფლიოს. ამიტომ არის ეგ საჭირო, ამიტომ ვიკლავთ თავს, რომ აი
მოიგოს დღეს დინამო ნაკრებმა 4 ბურთი დაჭი. შედავაზე კლავ ქართველი ფეხბურთელები არიან არჩი ლარველაძე, შემიძლია თამამად თქვა რომ ყველაზე აქტიური ყოველ შემთხვევაში არის. მართალია ქონდა ბურთი და ერთხელ მაინც ძალიან გადააჭარბა, არ მიც არავის და დაკარგა შესაძლებლობა კარგი გაგრძელების შეტევისა, მაგრამ საერთოდ ყველაზე აქტიურად გამოიყურება ტექნიკურია, როგორც ეს ტრავმა ფეხის ამ კლად გაიარა და ეს ძალიან მისასალმებელია, იმიტომ რომ ვერ ვიტყვი რამდენი პროცენტი ეს სხვა სპეციალისტებმა თქვა სხვა დარგებისა, მაგრამ ფაქტი რჩება ფაქტად, როცა ტყუპები ორივე თამაშობენ, მათ თითოეულ მათგან სულ ცოტები 20% მაინც ემატება საერთოდ მათი თამაშის კლასისა. ვერ გაუგესახლა ერთმანეთს, ხედავ სულილება მზადდება, გოჩა ჯამარაული გამოჩნდება, ის უკვე აქ არის სარბენ ბილიკთან. დათო ყიფიანმა, ეს დათო ყიფიანის მოწვეული ფეხბურთელია, სულ ჩაბუგიროთ პატარა ბიჭირო იყო, რამდენად პედაგოგმა კვლავ მოიწვიოს, არ არის დასაკვირი. ჩვენ არ გვინახავს ჯამარაული, იმიტომ ეს ნაკრებში არ მოიწვიეს, გარწეს კი არა, შემოდგომის მაცი ვამბობ, არ მოიწვიეს ნაკრებში და რაც შეეხება მის თამაშს ტრაბზონსპორში, იქაც ხშირად არ აყენებ, მაგრამ ის ფერი შეიცვალა. გოჩა კვლავ თავის ადგილზეა იქ და კვლავ საიმედო ძალაა იმ თურქული კოლექტივისა და ალბათ საქართველოს ნაკრებისაც. აი ვნახოთ წინასწარ თქმა, წინასწარ გაცემა ავანსების არ მინდა, მალე რამდენიმე წუთში ჩვენ მას ვნახავთ. სამი მცველი თამაშობს, უბრალოდ ზუსტად მოგახსენებ ბატონმა, თემურმა პოლონეთის ნაკრები. მოგაც იცი არ ჩვენ ფაქტურად ერთი თავდამსხმელი თამაშობს, მართალია ყავალაშვილი თავდამსხმელში წერია, მაგრამ ის მარჯვენა ნახევარმცველის ფუნქციას ასრულებს დღევანდელ მატჩში. აი ახლა კიდევ სახმათო შეტევა ჩვენი სტუმრებისა, ჩააწოდეს კარისკენ დაარტყეს, მაგრამ ნიკა ტოგონიძე, ეს შვენიერი ხმაწვილი, რომელიც იტალიის ნაკრებთან მატჩში გამოჩნდა, როგორც შესანიშნავი მეკარე, თავგამწირული, ტექნიკური, რაც ბურთის გრძნობით ამას უდიდეს მნიშვნელობა და ყველაფრომ ამან, ის პირველ ნომრად დააყენა მომდევნო თამაშებში და კვლავაც მშრალი მეკარეა, მას ბურთი ჯერ ნაკრების კარში არ გამოჩნდა, არ მიუკვია. მუხარ ლობჟანიძემ მიდის, მიიღო ბურთი, გადააწოდა წინ, ეს მე მგონი აჩიკოა, ეხის გახლავთ, არაზუსტი გადაცემა. ხო, მე მოგახსენეთ იმის შესახებ, რომ სახმათო მდგომარეობა შექმნეს ქართულმა ფეხბურთელებმა, მაგრამ ერთი მომენტი საქართველოს ნაკრების კარტა, როდესაც მაიაკი გავიდა პირისპირ მეკარესთან, მართალია კუთხე ცოტა რთული იყო, მარჯვნივ ძნელი იყო იქიდან დარტყმა და კარში მოთავსება ბურთისა, მაგრამ არც ტოგონიძე იყო თითქოს მზად ამ ბურთის მისაღებად, ჩვენ და ბედად საქართველოს ნაკრებისა ბურთმა გვერდით ხაზი გადაკვეთა, კარში არ მოხვდა კარის ძეუთა შორის და ეხლა მოდაშია ხარიხა, თქვა ნესვიტკი ხარიხა. შედევაზე ახლა პოლონეთის ნაკრებია, მარჯვენა ფრთიდან აწარმოებენ შეტევას ისინი და იქ სხვა შორის ძალიან აქტიურად თამაშობს მეშვიდე ნომერი და ის რამოდენიმეჯერ თემურმა ჯაფარიძემ გაუსვა ხაზი მის კარგ თამაშს, ის ყოველდღე არაფერს არ მომო, სულ შიში ზარი მაქვს და აი ახლა კარგი შეტევა, ჩოთა არველაძე მიიღო ბურთი, შევიდა საჯარი მომოედანზე, გადააწოდა მშვენივრად, შეიძლება დარტყმა, დარტყა არის. უპებო ნეტავი თქვენა, წეღან როცა დაიგვიანა ბურთით, ეხლა ისეთ რამეს ვიტყვი, რაც მანდა მაინც არ შემიფასდება კარგ ნათქვამად, მაგრამ როცა გადააჭარბა ბურთის თარე ბაჩიკომ, ვიფიქრე ქალბატონო თამარ 10 წუთით ადრე გაგეჩინათ ეს დროზე დაერტყათ ხო და ახლა გილოცავ ქალბატონო თამარ თქვენი კუპები საუკეთესოები არიან და აი პირველი ბურთი კიდეც გაიტანა აჩიკომ. შევაქე
Şevake da Martalit Kodru. Aynah etkide etkide. Aykinam Zinelia, ramdeni perhurtelia țin. În Gazuri noi cu el gândam e care îți mătrudez, așa îți cade. Gazuri n-a chideți, dar e care îți dați, în aici cu treșim, agram, dar cu ea nebun. Am ligat metod hmete țuti. Metod hmete țuti. Zalian optimist, în as rodaim, zgam sot, șeit zleva chide, dar tka. Cel mai ce nevaru, Zinelia, dar titkumis arapelia, șeile, mă mă. Ertitnolia, ეხლა საჭიროა სწრაფი გოლი. აი მას აქ უდიდესი მნიშვნელობა. როცა თემურს მიყავდა ბოლო წუთები პირველ ტაიმის რეპორტაჟსა, ფიქრობდი რომ აი ეხლა ერთი წუთი დარჩა და ეხლა შეაგდონ რომ წავიდნენ შესვენებაზე 1-0. ეს არ მოხდა, მაგრამ ეხლა გააკეთეს ეს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა. Და ძალიან დროულიც იქნება თუ ასევე გაგრძელდა ყავლაშვილი, შევიდა ბურთი საჯარო მოედანზე. Ახლა საინტერესოა ძალიან ძალის მიერად. უხეშობის ხვარზე ეთამაშა მეტოქე ყველაშვილს, მაგრამ არ დაუკავიეს. და იცით სხვა მსაც შეეძლო კიდეც, რომ აი ჩაჯგური იყო თითქოს, მაგრამ არ. მოვიდა თოგომიძე როზე. Daeukla Burts da Helit Gadasa Chikhradze. Chikhradze Gakhokidze. Ses Marsxena Pta Adgavandeli Tsuni Gundis da Shetevasats Isini Khmnian Am Ptaze. Es Icit Am Stadionidan Ro Gadaitande Sportis Sasakhleshi Samboshi Gamodgeba Es Ileti Romits Ekhla Ikhmara Polonelma Ferbutelma. Ak Suskva Sportis Sakhleoba. Cargi șasula. E mai să tot gaz gonia rom. Kespaia. Salian bevrat ta bevrit. Aris dat ertuli ai șemkmneli tamașit rom. Da ehmaros. Ai să hipa tu șete, ma gram șeli ai coia. Da atres. Ekmanet șeușale scheli vergai gez da. Enat șamuarta. Vets bogihevit rabohta gadavchtet sitkut. Dartma Karidan. Dartma Karidan. Sahipato iqo ert sitko teli es situatsia. Ik dart rotsa tskhadadzem da shelian ver gauges ertmanets. Urti shuashi ertdo da kinagam davkarget da kinagam davartkhvelia. Mere es sheteva marjona ptidan, romelis ai zalismieri tamashit. Megoni Lobzhanidzem shezlo moegeriebina. Polonelta sheteva. Ყველაშვილი. Ოჩახ. Წავიდა, შევიდა საჯარო მოედანზე აჩიკო. აჩიკომ სამწუხაროდ მხოლოდ ტყუპის ძალი დაინახა, იქ სხვაც იყო. ცოტა უკან ალბათ ქეცვაიას ფიჟობდა, მაგრამ არც ეს იყო ცუდი გაგრძელება. Оркестрит школия. Агугунда оркестри. Чтилоет трибунастан. Е ჩვენი ქართული სამხედრო ნაწილების საორკესტრო. Ვიცი ათეული, ოცეული თუ აკადემია ყოფილა ჩვენი. შინაგან საქმეთა სამინისტროსი. Ბატონ შოთა გორგოძე ვერი ვიჩქებს სპორტს. Sportul este mecenat, dar ahlat, aia se țară. Misi acția. Kinkladze, ibiți, burtistuis, ce am luat-o da? Este șveni ratit, am zis, se află. I se va ci, o? Arșot. Ikidan, kesbaia, și am luat-o de un burtit, tavid, ca zavna, cariske. Ce მოძრაობა არც გაუკეთებია თავის აი ოდნავ შეერხო თუ გახსოვთ შენგელია მიწოდა ბურიაკის ან დავით ხიტიანის მოწოდებების შემდეგ ასეთი გოლის გატანა და
ეხლა დღეს ალბათ მართალი ვიქნები თუ ვიტყვი რომ საქართველოს ნაკრები პირველად მასპინძლოს პოლონეთის ნაკრებს. რომ პოლონეთის ნაკრები პირველად თამაშობს, მაგრამ ეს კლათ ასე არის. მართალი ამხანაგურ მატჩში, მაგრამ 50-იანი წლების დასაწყისში პოლონეთის ნაკრებმა აქ ამ სტადიონზე ითამაშა თბილისის დინამოს წინააღმდეგ. მანამდე მოსკოვში მოუგეს ოლიმპიურ ნაკრებს საბჭოთა კავშირის. მოუგეს მოსკოვის დინამოს და სპარტაკს და აი თბილისში ჩამოვიდნენ გამარჯვებული დაუმარცხებელი პოლონეთის ნაკრები. მაშინ აი მაბადიეთ ყველაშვილის შეტევაზე უახლოვდება საჯარიმო მოედანს. ორივეს მოტყუება სადა არა და მარტო შოთა იყო იქ. ჩვენ თავდა არა არჩილი გახდა. ჩვენ თავდასხმელთაგან და სხვები არ წამოეხმარნენ, თორემ ალბათ ამ შეტევას, ამ კონტრ შეტევას ვინაიდან მაგრამ პოლონელები უტევდნენ, კარგი გაგრძელებაც ექნებოდა. რაც გააჩინეს ჩვენ მომწველებმა ბურთის გაგზავნა ტოგონიზესთან მაშინ, როდესაც მას იქ არ შეუძლია ხელი თამაში და თუ გახსოთ ინგლისის ნაკრებთან ასე მივიღეთ მეორე ბურთი. მიაწოდეს ზოიძეს იმ სიტუაციაში, როცა არ იყო საუცილებელი, ზოიძეს არ შეეძლო ხელი დაღება, არა და აგდებდნენ, გაჰკრა ხელი და იქვე. გააგდეს. დიახ. ორი ყვითელი მიიღო. სულილებაც არის პოლონეთის ნაკრების შემადგენლობაში და ზლაბომირ მაიკი და ტოვებს მოედანს და ახლა კიდე სულილება მოხდა მეხუთმეტე ნომერი შემოვიდა მეშვიდე ნომრის ნაცვლად პოლონელები დარჩნენ 10 კაცის შემადგენლობით და გოჩა ჯამარაული გამოჩნდა მოედანზე არა არ გამოსულა ჯერ იქვე დგას ოღონდ უკვე ზეთ სარბენ ბილიგზე კი არა მოედანზე თუ არა მოედანზე ცენტრალურ ხასთან და უეფას წარმომადგენელი უკვე მზადა შემართოს ფარი და ვისმაგივრად შემოვა ეს გვაუწოს. კარგი გადაცემა ძალიან ნემსაძე ბურთით მიუახლოვდა საჯარო მოედანს და არტყა. კაიც მოძრაობა კი გააკეთა მშვენიერი. მოატყვა კიდეც მეტოქე, მაგრამ დარტყმა მაინც მოხდა პოლონელ ფეხბურთელს და არ წავიდა იქით საითაც გიორგი ნემსაძე მას გზავნიდა. აი დაზღვევაზე ცხადაძე მშვენივრად თამაშობს. ეს ტაში მას დაიგვიანეს სხვებმა და იუსკოვიაკის გასვლა მეკარესთან პირისპირ სამი ბურთის ნადავლითა მოლდოვეთიდან ჩამოსული და ცხადაძემ დაზღვევაზე დაასრო მაინც. ცოტა ქმიან მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც სწრაფი ბიძგით გახოკიძე ავიდა გოჩა ჯამარაული შემოვიდა ტაში ჩახდნენ საყვარელი ფეხბურთელია გოჩა და ეს არა საქმე რაკიღა ძვირფასო მეგობრებო რომ ვახსენე აკადემია, რომელიც ორკესტრი აქაა წარმოდგენილი, შეცდომაც იქვე დაუშვით. ჯობდა გაჩერდა კომენდატორებსა. ეს სამხედრო აკადემია. სამხედრო აკადემია გახლავთ, რა მნიშვნელობა აქვს? ქართველი სამხედროები იქნებიან თუ ქართველი შინაგანი ჯარების ორკესტრი. ყოველ შემთხვევაში, ისინი დროზე ერთვებიან, ამხნევებენ ჩვენ ფეხბურთელებს დრო კი დრო დრო. რო 22 წუთი გავიდა. თქვენ მეგობრებო მოგეხსენებათ და ხედავთ ეკრანებზე რომ დროები ძაბვის ვარდნის გამო შეწყდა ტელეტრანსლაცია და თქვენ ნუ ეს თვით ტელეცენტრში შეწყდა ხო და დანაშაული არ მეუძღვის ტელევიზიის მუშაკებს არც არავის. კეცპაია ჩაერთო. მიიღო ბურთი მოწოდებული გორგი ხაზიდან
ისევ მარცხენებთან შეტევისა ჩვენ ფეხბურთელები ვურთით კუთხური ალბათ. Დიახ კუთხური მარცხენა ფრთიდან შოთა არველაძე გადიოდა საჯარიმოს თან უკვე ახლო იყო და იქ გოჩა ჯამარაული მივიდა ბურთის მოწოდებლად იქვია შოთაც არველაძე. გაითამაშებენ თუ მოაწვდიან. Გაითამაშეს. Ისევ გოჩას დარჩა ბურთში შოთამ დაუბრუნა. Gocha Mozdemna Kes Baia, ჩააწოდეს კართან. Tavit stilobda Shelia gaegzavna, stilobda Giara dartqa kidets, magram odnav sheegho Tavit Guts da. Karga tamashobs Lobjanidze, artva metokes gurti, midis in, tviton midis. Kvav kartveli ferbutelebi ukhdebian, es Gocha Jamarauli. Kargat itamasha, kargat gadaatsoda partners es Arveladzea, Shota. Ucidaoba gamouchades. Me arichi ratsnoba aqti mis shesakhebro jerjirobit kartveli sambishtebi. Manda mai tsarmatebit ar gamodian da ak maits vachvenot chveni tavio am sambos kherkhebit iletebit erti gaagdes. Da es arapes ar gvazdes tu angarishi amshamshe. Gocha Jamarauli Burtan. Çaatsoda şeyleba datma datma aris. Şadadze. Çven magapidan. Gocha Kakhaber. 2-3 წუთის წინ კარი იხსენი. Yuskoviakis Sakhibato Shedevisagan. Da ega taori dartmit shesanishnave burti moatavse Netokis karshi. Amrigat. Gegba 50% შესრულებული გვაქვს მეგობრებო. Დაგვრჩა 19 წუთი, 18. Და ის 50% რომელიც გეგმის მაქსიმალურად შესრულებისთვის საჭიროა. ისევ შეტევა ქართველი ფეხბურთელებისა. Ლობჟანიძე ბურთით, კარგი გადაცემა. Კარგად გადიოდა, ახლა გავიდა კიდე, ალბათ ყვითელი კიდე ერთი. Iar sajma da uza ca mobrzan dito. Ese ce ne urc cu telecoana, iar. Verge cu trase zahia. Scandire vachte barat sit cu sa. Albat kahi, kahi, nu, kahaber. Schadadze, schadadze, masse, tu e storia. Ce zbaia da Jamara uli dar ce nu uita. Ce ați oda gocean? Modni sunt și eșua băburti, ac schadadze ea. Gocea Jamara uli scada ați oda. Gocea scot. Ala. Arveladze miigo. Hachigom. Kezbaias. Care ai tamașa Kezbaiam? Agat gada sez, gai tamașes. Des nemsadzia, nemsadzia tuis. Ikit marjuena ptaze, ik avela șuilia, dier. Miigo burti, arga usua gverdit hasikit, repirit hasikit. Șeileba, datma! Da Gocha Jamarauli. Ხელი დანუშვებს ისეთ რეალურ შესაძლებლობას. Არ მინდა ცუდი რამ თქვა ფეხბურთელზე, აიყურეთ არავინ არ არის წინ, დაარტყა კარგათაც და ბურთი. Სწორი თქვა ბატონმა თემურმა, კარგათ იმას ქვია, როცა ბადეში დაერქვა. Ai ახლა რომ ეს ბურთი გასულიყო. Ცუდად მეოცნებე ქართულს დაამსგავსე. 3-0 უკვე. Სხვა ანგარიში იყო ახლო საცადელ მიზნად. Ივან ასეთი გვარია. Ფეხბურთელისა მერვე ნომერი რომელსაც ახლა ხედავთ კადრზე, კადრში.
Da, Rui Ahla. Gileviç'ten orta bzola şitresi. Gheorghi Nemsadze'm. Da, Sahibato Jarima, Sajarimos Moednis Kutkhisa da Moednis Kutkhis. Kutkhuris alam şoris. Jarimas daarqaven chveni stumrebi, poloneli pekhbutelebi. Ekhla Ledvoni Moedanze shemovida randomime tsutisi. Shetslaze is daarqams. Gamoitanes chvena pekhbuteleba burti. Argi gadatsena marjvena ptaze. Gheorghi Nemsadze, aikit marțchena ptaze, mșuenieri gadatsema. Ver Moskhov, Shelia, tu tavdas mașii, tamașos, ahla, salian tehnicura, dați vierat. Ism, Suelia, tan centralul, Suelia, hvela cu tchuris moțo de bizdros. Chadioda, metokista, germe, moidam, zeik, mașe, uzlie, sarke, blus, potane. A case tempsi, mozraoba și strap tempsi, nu, ăla peri, magal doneze, tehnicura, tu ești ceata. Șeți că da, e scargit, iar tu da chmare ba sa ci do jobia chihradze sara ho chihradze iko jobia gasula moedni dan pero kha qoveli tsuti aras kham shon tsis kunt tsals ayla shu kamas garen gamare zalem didi iko Sotarul a zis survili, a soliho ne care stăm pirispir, magram survil ma ajoba im situația s-a mai dat, dar ce hoda șotat, am ajuns care nu mă rog ce am ajuns. David Gamrekeli, David Gamrekeli, David Hipiani, Zalian Znelia, Zalian Movid, mi-a dat rog Hipiani, mi-a dis pe rutul de acolo, n-a crebis, ne lovi. Oprășie, senzația urigan schadeba. Kezmai am și ac, domnule, Samit noli megobrebu. Sakartvelos Sharshandeli sportuli saphegburto sezonis sauketso phegburtelma Temur Kezbayam Inglisis Akhaltsikhis Newcastle Akhaltsikhia pirdapir dagmanit United Newcastle phegburtelma ai kheda tkens ekranebze dit debul phegburtas da shesanishta. Mokalakes, Vashkats. Ai, როგორ შეაგდო კიდე ერთხელ და ფეხებს შორის დაუბარა. Დიდი სიმარჯვე არ არის მეკარეს მხრიდან, მაგრამ ფაქტი რჩება ფაქტად. Ჩვენ რჩება 10 წუთი ცოტა მეტი ალბათ. Და ერთადერთი გოლი მეტოქის კარში. Шишко Букалски 14 номерит მოედანზე შემოვიდა გილევიჩის ნაცვლად გილევიჩი ჩავიდა და ორი ბურთი ერთი ბურთი დაგჭა ერთადერთი და ეს იქნება ერთი კიდევ შესანიშნავი სენსაცია აი დავით ყიფიანი რომელიც ხშირად გებოდა თავის ადგილიდან და გამოჩნდებოდა კოდის გვერდზე რაც წეს დაგძალულია შეიძლება მსაც დისკვალიფიკაციაც კი მისცენ როგორ დისკვალიფიკაცია Da, doi vino Moedani, da, arici de sic, s-a dat sa adgili ucavia mas, eschinema maximaluri stajeli, da, da, to, cu ea arsi deba, într-o, snelți armo s-a adgeni, cu rahai, cu darcenili, troi, sami mehute din mai David, da, ce ne mașezle, setizet sami lucruri, gata. Estrinuale ședegii. Kutkhuri. Ce
დაკარგინება მოაწოდონ კუთხური მივადევნო თვალი ამ ეპიზოდს. ეხლა ხოჭ ყოველმა შეტევამ პოლონელთა და თქვა შემთხვევითმა წარმატებამაც კი შეიძლება მთელი ეს აწყობილი საქმე წაშალოს, ჩაშალოს. ეცბაია მოვიდა აქ დასახმარებლად სველებისა. Сливера да, кацин, так, а чего миру арвелазем, дай до бурти гахва. Ара чак дум саджма, ром арчили ца акции смарт лари хойсети, ашкара да нашауми, бурти стуис бзола шихел зубит гетлет мрец, орвио пехбуртель залоуне бурат, харс, хеус, эсара джарима. Da, გაითამაშეს უკვე მოაწოდეს გვერდით ხაზიდან ბურთი ისე თვილისელები და უფრო შემდეგ კვლავ პოლონელები სამნი არიან პოლონეთის ნაკრების ფეხბურთელები აქ ჩვენები ვართ სამივე ჩვენიერი გადაცემა აჩიკოს მისამართით აჩიკო მიდის წინ ორი ფეხბურთელია მის წინ და გადაწყვეტილებას მიიღებს შეჩერდა ბურთიანად გადასა ჯამარაულს გოჩას რა ხდება ჩვენ დაგვაჯარი მეს ტორტ ნოედანს ვათანა დღეს ყავლაშვილი მიიღო. ხო, 10 ნომერი. ამრიგად 10 10-ზე დარჩა უპირატესობა ერთი ფეხბურთელისა, რიცხობრივი. ასე დროს როცა წამები წუთებია დარჩენი სულ რაღაც 8-9. ძალიან ცუდ დროის დანაშაულია დაშტაცებენ ყავლაშვილს, ალბათ ეკუთვნის კიდეც მომდომები თითამაშა, მაგრამ ეს ბოლო ნაბიჯი მისი რა თქმა უნდა. Ai repian mas. Miu alert sa pregutios, ma bloba gada uha da amit. Ki de verti jarima, da jarim den. Poloneli pregutele bi jarimas. Ori kartoli pregutele, e drogula, da zi ane buli. Cxadadze, kakhabel cxadadze, gansa kutrebit. Didi sari da danaklisi ekhla ro gavides moednidan da chikhradze. No ara mgonia chikhradze pirlo kakhabrets meore jer dgavandeli matchis manzilze a es mouida trauma tu dazianeba ekhla ami shemdeg chemtvis neli ikneba zustad gitkhra dro. Intor ekhla cheba 7 tsuti tu msajma daumat arvitsi ekhla msaji aigebs dros am gamotoebuli tamashis gareshe rom mi garbis dro. Amas dau motivul să vergeți cu trandeni. Samit nolia să cartolus națiunii să se. Fantastiuri dăm tăi. Pirueli burti gai dana. Aci cu arvela zem. Ormos da met chut mete tuzze ori chutie. Şemte gai dana me ore burti tschada zem. Samos da me cuze tuzze ori ecuian. Da şemte gai dana temur cât mai am. Samos da me chut mete tuzze ori chudian. Echlat esi tot chmos da veru tuzunda. Велодот, ром квалапери се дам тавдес, рогоц, чуен гвинда, внахот. Кај Хванес цхададзе, да, албат агма учени да харебас, нам ден и шел цвале, чун холод ерч пергуртели, зам ше и лепа биде шел цвале, пергуртели се. Шелија бунтит. Ешковијак сак бунти. Ти сте хва сахи патуа. А се че да, ајд схададзе дабрум да мој дан за. Ехто цена ама усум кај ме цим тора. Ове ни ше дева, уцха цота кочелем смаграм. Ни си хопна ауци левелија. Туг не бав психологи ура. Туг не бав тамашиш ми хедуј. Გუგენდათ იმ გამოცდილების მიხედვით, რომელიც მას სხვებთან შედარებით ბევრად დიდი აქვს. Და მისი ყოფნა მოედანზე, ხო, ტოლფასია, რა ვიცი.
მეტისა ვიდრე ერთი ფეხბურთელი მოედანს. Კიდევ ერთ ფეხბურთელს ვხედავ, ამ კარნახობენ კიდეც რომ კახა გოგიჩაიშვილი ემზადება მოედანზე შემოსასვლელად. ეს ძალიან დროულია, ოღონდ რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ კახის ტემპი, მისი ინდივიდუალური მანერა, კარგი ფინტი, კარგი მოძრაობა, ეს ყველაფერი ეხლა, სწორედ ეხლა მეტის მეტად საჭიროა. ამრიგად 10-10 დარჩა. ქართველები შეგამ მოედანი დასწოვა. ყველაშვილმა და სტუმართაგან მარეკო. Კარგად თამაშს ახლა პოლონელებმა კარგი შეტევა წამოიწეს. საჭიროა გადაკეტვა შეტევის ხაზისა, თორემ საჯარო მოედანზე ყველაფერი უკვე შეიძლება შემთხვევაზე იყოს დამოკიდებული. აი კარგად ითამაშა ჩიხრაძემ და დაჯარიმდა მასთან ბრძოლაში მეტოქე. ეხლა ჯარიმას დაარტყამენ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები. ცხადაძეს დაუტოვა ბურთი და აი კიდევ ერთი შეცვლა. მერვე ნომერი არჩილ არველაძე ალბათ ტაში გააცილებს. ტაში გააცილეს არჩილი და ტაშით მიიღეს კახა გოგიჩაიშვილი. აჩიკომ დღევანდელი თამაში დაიმსახურა და ცხადია მისი სხვა თამაშებითაც და გოგიჩაიშვილმა სურვილით მაყურებლისა რომ დღეს ნახო კვლავ მისი ცნობილი ფინტი, მისი ცნობილი შეტევები და გამოიყენოს ეს საქართველოს ნაკრებმა. არჩი შოთა არველაძე დააჯარიმა მსაჯმა, ვერ ვიტყოდი რომ ეს თქვათ სწორი გადაწყვეტილება იყო. რაღაცნაირად მოდუნდნენ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები მაშინ, როდესაც 3-0 გახდა ანგარიში და რაღაცნაირად ახლო გამოჩნდა შესაძლებლობა. კიდევ რა მოკლეს ახლა გოგონი დაეცა კაცი, რა ვიცი, და მსაჯმა არც გააჩერა თამაში. ეხლა კი არ გააჩერა ბურთმა, დატო მოედანი, სხვა გზა არ იყო გააჩერა. ისევ აიწეწა თამაშის ფინალი და ეგ შეიძლება საჭირო იყო, შეიძლება აი საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა ეხლა მოიკრიბონ ყურადღება მაქსიმალურად ბოლოს და ბოლოს შემდეგი ციკლამდე. საქართველოს ნაკრებს აღარც მოუწევს მსოფლიო ჩემპიონატში თამაში, ეს იქნება 4 წლის მერე. ეს ბოლო აკორდი უკვე კარგია 3-0-ით, შვენიერი შედეგია, მაგრამ როცა 4 გჭირდება 3-0 ჩაულებული შედეგი. უხარსკი გამოვიდა მოედანზე ნომერი 4, ხედავთ თქვენ მას თქვენ ეკრანებზე. თავიდან უნდა მოაწოდოთ, რატომ ისიც ვერ გავიგე? თუ იმ ადგილიდან არა წვიდა, მეტოქეს უნდა გადავცეთ ბურთი. თუ იმ ადგილიდან მოაწოდა და სწორე გააკეთა ყველაფერი, შენ რატომ გამეორებით? ისეა თუ ასე ნუგზარ ლობჟანიძე ემზადება კიდევ ერთხელ მოაწოდოს ბურთი გვერდითი ხაზიდან. კიდევ აუტი ნელ-ნელა უახლოვდები მეტოქის საჯარიმო მოედანს. აუ კარგად ბურთი ჩვენი მეტოქე პოლონეთის ნაკრები იწყებს შეტევას